შემდეგი ჰეშთეგი განსაკუთრებით მათთვის იქნება საინტერესო, ვისაც ენერგიის გამოყენების ეფექტურ გზებზე უფიქრია. ჩვენ სტუდიაში გაეროს განვითარების პროგრამის გადაწყვეტების ხელმძღვანელი შემოგვიერთდება. სესილისთან ერთად ვისაუბრებთ გაეროს განვითარების პროგრამის ვირტუალურ პლატფორმა ქართული გამოგონებების მუზეუმისა და გამოცხადებული კონკურსის ენერგოეფექტური სახალხო გამოგონების შესახებ და ჩვენ შეგვიძლია მცირე ვიდეოც ნახოთ აღნიშნული. სანამ უშუალოდ სესილი გვეტყვის უფრო მეტ სტუდიაში, ნახოთ ვიდეო რგოლი. ერთხელ მაინც გიცდია ენერგიის დაზოგვა, ეფექტურად გამოყენება ან განახლება წყაროებზე გადასვლა, ეს ვიდეო აუცილებლად დაგაინტერესებს. ქართული გამოგონებების მუზეუმისთვის ვეძებთ უკვე არსებულ გამოგონებებს ან პროექტებს, რომლებიც ენერგიის გამომუშავების შენახვის, გავრცელებისა და დაზოგვის მიზნით შეიქმნა. გამოგონება უნდა იყენებდეს განახლებადი ენერგიის წყაროებს, წყლის, მზის, ქარის და სხვა სახის ენერგორესურსებს. ამ გთავაზობდეს ენერგოეფექტურ გადაწყვეტებს, რომელთა გამოყენება ყოველდღიურ საქმიანობაში შეიძლება. გათბობა და გაგრილება, წმის მომზადება, წყლის გაცხელება, განათება, ირიგაცია, საწვავი. მოკლედ, არ შეიზღუდო თავი. გამოგონების ყველანაირი ფორმა მისაღებია. კონკურსში მონაწილეობისთვის მოწერნა ვებგვერდი გამოგონება.gr. შევსე განაცხადი, მოხდი მუზეუმში და რაიც. იქნებ ფულადი პრემიითაც დაჯილდოვდე. გამარტივე ცხოვრება შენი გამოგონებით. მოკლედ, ცხოვრების გამარტივებაზე მოგვიწევს საუბარი და ალტერნატიულ ენერგიის წყაროებზე სესილი შემოგვიერთდა ჩვენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. სესილი, მოგესალმებით. გამარტივე ცხოვრება შენი გამოგონებით, ასეთია მთავარი მესიჯი ამ კონკურსის, რომ გაგვაცნო დასაწყისისთვის რას გულისხმობს თუნდაც ეს ფრაზა, მესიჯი, ასევე კონკურსი, რა მიზანს ემსახურება და საინტერესო ასევე რა წინაპირობა ჰქონდა, რატომ გადაწყვიტეთ კონკრეტულად ამ მიმართულებით გამოგეცხადებინათ კონკურსი. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. გაეროს განვითარების პროგრამას აქვს ძალიან ამბიციური სტრატეგიული გეგმა, რომ 2025 წლისთვის გლობალურად 500 მილიონ ადამიანს მისცეს წვდომა მდგრადი ენერგიის წყაროებზე. შესაბამისად, გაეროს განვითარების პროგრამის სწრაფი განვითარების ლაბორატორიათა ქსელი, რომელიც ამ ეტაპზე 92 ქვეყანაში ფუნქციონირებს, ეძებს ისეთ სახალხო გადაწყვეტებს, რომლებიც ზუსტად აი ამ ენერგო ეფექტურობაზე, ენერგიაზე წვდომას უზრუნველყოფს მოსახლეობისათვის და საქართველოს არ არის გამონაკლისი, ვინაიდან საქართველოში ფუნქციონირებს სწრაფი განვითარების ლაბორატორია UNDP-ში და ჩვენც ვეძებთ საქართველოში არსებული ენერგოეფექტური გადაწყვეტების იდენტიფიცირებას, ვეძებთ ისეთ გადაწყვეტებს, რომლებიც ხალხის მიერ არის შექმნილი და პასუხობს სწორედ მათ წინაშე არსებულ გამოწვევებს. აი ეს ამ მიმართულების განვითარება კონკრეტულად ამ პერიოდში რატომ არის მნიშვნელოვანი საქართველოს, იმიტომ არაერთი პროექტი მინახავს საზღვარგარეთ მოდელი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, აი სკოლის ასაკიდან დაწყებული უკვე შემდეგ. რა არის ძირითადად მიმართულებები, რომელსაც ეს პროექტი აერთიანებს და რატომ და მაინც, აი როგორ შეცვლის გარემოს ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით? საქართველო მდიდარია ენერგორესურსებით, ისეთი როგორიც არის განახლებადი ენერგორესურსები, მზე, ქარი. ამიტომ მათი ეფექტურად გამოყენება, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის უზრუნველყოფს ენერგოდამოუკიდებლობას, ასევე ეკონომიკის განვითარებას. ამიტომ გაეროს განვითარების პროგრამა აქტიურად მუშაობს როგორც გარემოს დაცვითი კუთხით, ასევე განახლებადი ენერგიაზე გადასვლის მიმართულებით, როგორც სახელმწიფო უწყებებთან, ისე მოსახლეობასთან. სწორედ აი ამ ინიციატივის ფარგლებში და ზოგადად ქვეყანაში გამომგონებლური კულტურის წახალისების მიზნით გაეროს განვითარების პროგრამამ შექმნა ქართული გამომგონებების მუზეუმი, რომელიც არის ვირტუალური პლატფორმა. ეს პლატფორმა ეძებს ყოველწლიურად სხვადასხვა ტიპის გამომგონებებს და წლევანდელი ჩვენი კონკურსის თემატიკა არის ენერგოეფექტური გამომგონებები. სწორედ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ კონკურსი მიმდინარეობს, 15 აგვისტომდე შეუძლია ნებისმიერ მსურველს შემოიტანოს განაცხადი ვებგვერდზე გამომგონება.gr და ეს იდეები აუცილებლად იქნება კარგად განხილული ჟიურის მიერ, კომპეტენტური ჟიურის მიერ და მოხდება შესაბამისად გამარჯვებულის გამოვლენა. ახლა ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად მეტი გამოგონება შემოვიდეს იმისთვის, რომ ეს კონკრეტული გამოგონებები შესაძლოა მოხდეს გლობალურ პლატფორმაზე, რომელსაც UNDP იყენებს, სადაც ყველა ქვეყანაში შეგროვებული გამოგონებები მოიყრის თავს და თუ ქართული
ხელი გამოგონება იქნება გლობალური გუნდისთვის საინტერესო იმედის მომცემი იმ კუთხით რომ შესაძლებელია მისი წარმოებაში ჩაშვება სხვა ქვეყნებში ტესტირება მაშინ აუცილებლად ის გამოგონებელი ყურადღებას მიიპყრობს და მისი გამოგონება უკვე ფართო ასპარეზზე გამოვა გლობალურ ქსელში ამიტომ მოუწოდებ ყველას ვისაც აქვს აი ესეთი გამოგონებები შემოიტანოს განაცხადი სესილი მნიშვნელობის შესახებ ისაუბრე უკვე აი ჩვენი მაყურებლისთვის ვინც დაინტერესდება უფრო ნათელი რო იყოს რო გვითხრათ აი როგორ პროექტებს ელოდებით და კონკრეტულად რა სახის იდეა შეიძლება ჩაითვალოს ინოვაციურად და შესაფერისად შესაბამისად კონკურსისთვის ჩვენ გვჯერა რომ ადამიანები რომლებიც რაღაც პრობლემის წინაშე დგანან ისინი თავიანთი რესურსით მათ ხელს არსებული რესურსით წყვეტენ აი ამ პრობლემებს ამიტომ ველოდებით გადაწყვეტებს რომელიც იქნება როგორც თქვა საწყის ეტაპზე საპროექტო სახით მაგრამ დამუშავებული პროექტის ან დამუშავებული იდეის სახით ასევე უკვე პროტოტიპის ან მუშა პროდუქტის სახით ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს მოლოდინი რომ აუცილებლად გამოგონება უნდა იყოს მაღალ ტექნოლოგიურ ან დახვეწილი, ან წარმოებაში ჩაშვებული, რადგან ეს არის სახალხო გამოგონებების კონკურსი და ველოდებით ისეთ გამოგონებებს, რომელიც არის მარტივი, რომელიც პასუხობს ენერგოწდომ, ენერგიაზე წვდომის გამოწვევას და აი ამ რესურსზე წვდომას, ან იყენებს განახლებადი ენერგიის წყაროებს, ასევე შესაძლებელია ტრადიციული წიაღისეული ენერგიის წყაროს იყენებდეს, მაგრამ იყოს უფრო ეფექტური, ვთქვათ, ზოგავდეს ენერგიას, ან ახდენდეს მის უფრო ეფექტურ დისტრიბუციას ესაი ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ ჩვენთვის პირობითად მისაღებია გამოგონება რომელიც იყენებს სოფელში არსებული წყლის რესურსის ენერგიას იმისთვის რომ უფრო ეფექტურად მოახდინოს იმ ენერგორესურსის გამოყენება რაც სოფელში არის თუნდაც თქვა წისქვილის სამუშაოდ პირობითად ვამბობ რაღაც მაგალითის სახით რომ თქვა ან შესაძლებელია პიროვნება იყენებდეს მზის ენერგიას მზის ბატარებს მაგრამ მის მიერ გამომუშავებული ენერგიის ვთქვათ შენახვას ახდენდეს და შემდეგ ვთქვათ დისტრიბუციას იმგვარად რომ უფრო საინტერესო პროცესი იყოს ან უფრო ენერგოეფექტური პროცესი იყოს ამიტომ ჩვენ არ უზღუდავთ ადამიანებს და არ არის აუცილებელი რომ ეს იყოს ფიზიკური ნივთი ან ფიზიკური ხელსაწყო შესაძლებელია იყოს როგორც ძალიან მარტივი ხელსაწყო ასევე შესაძლებელია იყოს ახლებურად დანახული ენერგიის დისტრიბუციის გამომუშავების ან შენახვის პროცესები ანუ ერთგვარად რიგითი მოქალაქეების წახალისებას ემსახურება ყოველივე და საყოველთაო კონკურსი გამოდის, იმიტომ რომ გვსმენია კიდეც სხვადასხვა სოფელში აი რა ინოვაციებზეც, გამოგონებებზეც საუბრობთ. ზოგჯერ ადამიანები შეიძლება საყოფაცხოვრებო დღეების განმავლობაში იყენებდნენ კონკრეტულად ქმნიდნენ რაღაცებს, მაგრამ არ ფიქრობდნენ რომ ეს შეიძლება ღირდეს საკონკურსო იყოს. კი და რეალობაც ისეთი გვაქვს, აჭერს ბერ მაღალ თემ სოფელში ბუნებრივი აირიც არ არის ბუნებრივად და სჭირდებათ მათ რომ ალტერნატიული ენერგია მოძებნონ მათ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს და მათ უწევთ რომ თქვა რაღაც ერთგვარი თქვა გზას უხსნის რომ რაღაცები მოიფიქროს აქ საინტერესოა კიდევ შემდეგი შეცვამე კითხოს ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება თუ გქოთ რაიმე ასაკობრივი ბარიერი ასე შემდეგ და როგორ უნდა გაიაროს თქვა აპლიკანტმა რეგისტრაცია ესეც რომ ძალიან მარტივად უთხრათ ჩვენს მაყურებელს არ გვაქვს შეზღუდვა შეუძლიათ მიიღოთ მონაწილეობა როგორც მოქალაქეებმა ინდივიდებმა თქვა ასევე საინიციატივო ჯგუფებმა ორგანიზაციებმა მცირე ბიზნესის წარმომადგენლებმა ანუ არ გვაქვს არანაირი შეზღუდვა ამ კუთხით მთავარია რომ ის გამოგონება რომელიც მათ აქვთ და უნდა რა შემოგთავაზონ და გაგვაცნონ იყოს ენერგიასთან დაკავშირებული და ენერგოეფექტური. ამიტომ მოუწოდებ რა თქვენ კარგ სწორად აღნიშნეთ რომ ხშირად ადამიანი ყოველდღიურობაში რაღაც აქტივობას აკეთებს ან რაღაცნაირად თავის პროცესს ალაგებს, მაგრამ არ ფიქრობს რომ ეს რაღაც გამოგონება ან უნდა შემოიტანოს კონკურსში. ამიტომ მე აუცილებლად ვიტყოდი რომ ის ადამიანები რომლებიც რაღაცა ტიპის აქტივობებს ეწევიან, რომელიც არის ენერგოეფექტური ან იყენებს სხვადასხვა ტიპის რესურსს, ასევე თქვა თქვენ ახსენეთ და მაღალმთიან აჭარაში სადაც ხშირად დამოკიდებული არიან ხეტყის რესურსზე იმისთვის რომ თქვა ოჯახში თუნდაც საჭმლის მომზადება უზრუნველყო გათბობა და ასე შემდეგ ამიტომ ხშირად ეს ადამიანები პოულობენ ახლებურ გამოსავალს რა ტიპის ნედლეული შეიძლება გამოიყენონ იმისთვის რომ თუნდაც საკვები მოამზადონ მაგრამ არ დააზიანონ გარემო ამიტომ ამგვარი გადაწყვეტებით აუცილებლად გვაინტერესებს და სიამოვნებით გავეცნობით უნდა ვახსენო რომ
განაცხადის ფორმატებს ვებგვერდზე გამოგონება G, სადაც შეუძლიათ შევიდნენ და შეავსონ ეს ფორმა და საპრიზო ფონდი არის 20,000 ლარი, რომელიც განკუთვნილია აი ამ კონკურსის ფარგლებში და ვიმედოვნებთ, რომ საინტერესო გამოგონება იქნება. ერთი გამარჯვებული იქნება თუ იქნება რაღაც ადგილებიც, ეს საინტერესოა. ამ ეტაპზე ჩამოყალიბებული არ არის ესე მკაცრად, რომ აუცილებლად ერთი გამარჯვებული უნდა იყოს, დამოკიდებულია იმაზე, რა ტიპის განაცხადები შემოვა და რა ტიპის გამოგონებები შემოვა, ამიტომ შესაძლოა რომ გადაეცეს ეს საპრიზო ფონდი როგორც წერს, ასევე რამდენიმე კონკურსანტს. გასულ წელსაც ჩვენ როცა დავაარსეთ ქართული გამოგონებების მუზეუმი, გვქონდა კონკურსი, მაშინ ორმა კონკურსანტმა გაიყო ეს საპრიზო ფონდი, ამიტომ წელს ვიმედოვნებთ, რომ ძალიან საინტერესო განაცხადები გვექნება და კარგ გამოგონებებს აღმოვაჩენთ. სესილი, მეც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი განაცხადი იქნება, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია საავტორო უფლებები, როგორ რეგულირდება, და მაგალითად თუ არის რაიმე განსაკუთრებული მოთხოვნა, რომ გამომგონებელმა ავტორობა როგორ უნდა დაასაბუთოს, როგორ მოხდება ასე ვთქვათ იდენტიფიცირება გამომგონების ამასთან დაკავშირებით, რა მოხდება. სააპლიკაციო ფორმაში ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც უნდა მონიშნოს, არის რომ იმ შემთხვევაში თუ მაგალითად გამომგონებელს უკვე რეგისტრირებული აქვს საავტორო უფლებები, ასეთ შემთხვევაში მან უნდა მიუთითოს ამის შესახებ. თვითონ ის რომ მონაწილეობას მიიღებენ კონკურს ეს არ ნიშნავს, რომ საავტორო უფლებები ვინმესთან გადადის, რა თქმა უნდა ის რჩება გამომგონებელთან და შესაბამისად ის განცხადებელი, რომელიც შემოიტანს განაცხადს, უკვე უბრალოდ გვიზიარებს იმ ინფორმაციას და გამოგონებას, რაც მას აქვს და იღებს კონკურსში მონაწილეობას. რაც შეეხება თქვა დადასტურებას, რომ ნამდვილად ის ადამიანი არის თუ არა გამომგონებელი, ჟიური როდესაც შეაფასებს, რა თქმა უნდა ჩართული იქნება როგორც გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლები ჟიურიში, ასევე გვეყოლება კომპეტენტური ჟიური წარმომადგენელი იმ სფეროსი, რომელსაც ეხება კონკურსი, შესაბამისად მაქსიმალურად მოხდება იმ გამოგონებების შეფასება და გაანალიზება, თუ ვისი არის გამოგონება და რამდენად ის ადამიანი, რომელსაც შემოაქვს, ნამდვილად არის თუ არა გამომგონებელი. და მე ალბათ ერთი კითხვაც ჩნდება საინტერესო იმას დაკავშირებით, ხშირია როდესაც გავს კონკურსებში ადამიანები იღებენ მონაწილეობას, თქვათ რაღაც შედეგზე გავლენ და უკვე შემდეგ სრულდება რაღაცები, თქვენ თქვით რომ ჟიურიშიც იქნება ესეთი ადამიანები, რომლებიც ამ მიმართულებით მეცნიერულ დონეზე მუშაობენ. საინტერესო თუ არა, მაგალითად თუ გამოიკვეთება რამდენიმე საინტერესო იდეის ავტორი, მათი თუნდაც გაძლიერება მხარდაჭერ რაღაც კუთხით, ხო, აი გამოცდილების გაზიარების ან რაიმე ტიპის სატრენინგო კურსში მონაწილეობა, თქვათ საზღვარგარეთ გაშვება და თქვათ რაღაც ჯგუფების ფორმირება, აი ამ კუთხით, ამ კუთხეს თუ ითვალისწინებს თქვათ ეს კონკურსი, ესეც საინტერესოა. კი ბატონო, საპრიზო ფონდი თვითონ განკუთვნილი არის გამომგონებლის როგორც პიროვნულ ისე პროდუქტის განვითარებაზე ორიენტირებული საპრიზო ფონდი არის, შესაბამისად ეს მოხმარდება როგორც გამომგონებელს, ისე პროდუქტს, რასაც ის ქმნის. ასევე როგორც აღნიშნე, ეს არის გლობალური პროცესის ნაწილი, ყველა ქვეყანაში სადაც სწრაფი განვითარების ლაბორატორია ფუნქციონირებს, მიმდინარეობს გავსი გამომგონებების იდენტიფიცირების პროცესი და იმ შემთხვევაში თუ ქართული გამომგონება, რომელსაც ადგილობრივად ჩვენ ვიპოვით, იქნება საინტერესო იმედის მომცემი და იმის შესაძლებლობა იქნება, რომ გლობალურად მოხდეს ამ პროდუქტის ან რაღაცა იდეის პროექტის გამოყენება, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გაეროს განვითარების პროგრამის გლობალური გუნდი, რომელიც აი ამ პროცესს ხელმძღვანელობს სათაო ოფისიდან, შეაფასებს ამ გამოგონებას და მოხდება როგორც გამომგონებლის ჩართვა პროდუქტის განვითარების პროცესში, ასევე თქვათ პროდუქტის წარმოებაში ჩაშვების წახალისება. ამიტომ ეს ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, სწორედ ეს შესაძლებლობა, ეს უნიკალური შესაძლებლობა ქართველი გამომგონებლებისთვის უნდა მოხდეს, ამ მისი მაქსიმალურად გამოყენება იმისთვის, რომ ის გამომგონებლები, რომლებიც რაღაც პროდუქტს ადგილობრივად თავიანთ რეგიონში ქმნიან, როგორც საქართველოს მასშტაბით მოხდეს ამ პროდუქტის სხვა კუთხეებში გამოყენება, ისე გლობალურად მასშტაბში ზრდა და სხვა ქვეყნებისათვის მისი მოხმარება, იმისთვის, რომ მივაღწიოთ აი ამ რაღაც ძალიან ამბიციურ გეგმას და 2025 წლისთვის გლობალურად 500 მილიონზე მეტ ადამიანს მივცეთ ცდომა განახლებად და მდგრადი ენერგიის წყაროებზე. მადლობა სესილი გაზიარებული ინფორმაციისთვის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვუთხრათ მაყურებელ საიტი, სადაც შეძლებენ აპლიკაციის შევსებას. და ვადა დროს, რა თქმა უნდა. კი ბატონო, გამოგონება G არის ვებგვერდი, სადაც დაგხვდებათ საგანაცხადო ფორმა, რომელიც ძალიან მარტივია, მარტივად ივსება და განაცხადები მიიღება 15 აგვისტოს ჩათვლით.
მადლობა. სესილი ბერძაძე, გაეროს განვითარების პროგრამის გადაწყვეტების ხელმძღვანელი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ. შეგვიძლია მაყურებელს ვუთხრათ ისევ, რომ თუ ერთხელ მაინც გიფიქრიათ ენერგიის გამოყენების ეფექტურ მეთოდებზე, აუცილებლად უნდა მოინახულოთ საიტი გამოგონება.gr და შეავსოთ აპლიკაცია.